ნარჯულ ისე იკეთებ ჩემ და ჩემი შვილების. ღმერთმა დალოცო, დაგლოცო, კარგად წებული, წვრილად იყავით. მე მინდა ყველა ოჯახში ყოფილიყოს კარგი სუფრა, კარგი მაგიდები გაშლილი, ძეობები, ქორწილები, ყველანაირი დღესასწაული აღნიშნული იყოს ჩვენს ოჯახში, ის ნათლობაა, თუ ის დაბადების დღეა, თუ ის შეძენა არის, ყველაფერი ყოფილიყოს ყველას ოჯახში. მაშინ ვიქნებით ჩვენ დანაღრებული, მაშინ ვიქნებით ჩვენ ლამაზები, კოხტები და ჩასახუტებელი და მე როგორც ჩემი დღევანდელი სუფრა არის და იუბილარი ვარ, მადლობას გეტყვით ბიჭებო. გაიხარე. 100 წელი თქვენ მეყოლეთ კარგად და მე აგერ ვარ, ნუ გეშინით. გაიხარე. ამბერი ლოგიკა და ხმა ის პატრონი მახარია სხვადასხვა დავაღენებდი. აბა მაინც. რა ასე იღებენ ყველგან რა აშენ შვილების ქორწილზე რა იმიტომ რომ თამარ რა ვიცი მე რა ჯოტა გამბლიკი. ვერ გაკეთე ახლა. გამბლიკი რა. დავრობე აზორეს იმაზე აზორეს არა არა რა ვიცი. აზორე გაივიდია. მახუ ერთი აზორეს ქორწილზე არ თამარ. აზორე მე ჩემეგარდა რაც ჩემი გაივიდია. იმას რა მე არა იქინე რა მიქნენ იცი აზორეს ქორწილზე. პატიოსანები ე მაი და ქორწილზე რა მიქნენ იცი? ხო ამევიდა და აი ახლა ჩემ წასაყვანად მეორე დღეს და ჩვენ ვსვით ასო მაგრა დავდიეთ და მერე იქინე გეიშალა სუფრა შევეჭვა. გამიყენებია ერთი კაცი წინ. ვინ? რა რამდენიც გინდა? გამიყენენ ერთი კაცი წინ ასე ნასვი ვარ. ჩემ ეს არ ვწყობოდი შვილებს. გავხნი ერთი მეორე დამიყენენ გავხნი მეორე. ხო რა მერე გავბრაზი მესამე კაცი წინ და ამას ვუთხარი აი რა მე და შენ ერთად ვწვამდი ჩემთან ბრალი ვარ. სალომე. სალომე. ლეილა გამეიხე. ლეილა გაუღიმე. გეიქცინე. ე მას. მოიღო და კვასლებიდან. ლელო ფიალი. ახალია რომ მაგრად შეისწავლა. ლელი მაგარია. ლელი რა კიდე ყველა მაგარია. ადამიანის ეს ჩაგაგალი რამდენი დრო მაქვს რამდენი დრო ვერ მოგასწრებ და ვერაფერი ვერ გაწევა ვერ მიხმარება ვერ ვერაფერი მე იო ავტობუსია 53 წლის ვარ ყველაფერი ხო და რა ასია დროი ასაკი მაინც თვითონ გული არ ხუსება იმ მართალი ყოფილა მაგრამ კი მაგრამ ასაკს მაინც აი გამეიხედე ვია. შეიცვალა დრო შეიცვალა ხალხი და ყველაფერი. კი კი კარგა იქ ადრინდელი სიყვარული რო იყო ისე უძველი სიყვარული არა, აღარ არის. შეიცვალა. ხალხი დაფუჭდა. გახსოვს იგი მეკითხები ეს მეკითხები ვინ არის? გახსოვს და მე რა მახსოვს ვისაც ვაყენებდი იმას უნდა რაია ცხენებო ახალგაზრდობაში ვერ.